ტელეკომპანია რიონი იყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე დამღა ვაგონთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი, ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის. საღამო მშვიდობის ეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება Covid19-ის შესახებ. გამოშვების დაწყებამდე გეტყვით, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგვმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად ჩვენ მივალთ ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობს დღევანდელ გამოშვებაში, თქვენ ნახავთ. სამცხე-ჯავახეთში მოქალაქეები თვითიზოლაციაში აღარ იმყოფებიან. აწყურის ტაძრის რეაბილიტაცია განახლდა. შიდა ტურიზმის წასახალისებლად სამცხე-ჯავახეთში ვიზიტორებისთვის შეღავათები დაწესდა. 12 ივლისის მდგომარეობით სამცხე-ჯავახეთში მოწყობილ საკარანტინო ზონებში 306 პირია განთავსებული. აქედან 59 ახალციხის სასტუმროებში მოწყობილ საკარანტინო ზონებში იმყოფებიან, დანარჩენები კი ბაკურიანის სასტუმროებში არიან გადანაწილებულნი. სამხარეო ადმინისტრაციის მონაცემებით სამცხე-ჯავახეთში მოქალაქეები თვითიზოლაციაში აღარ იმყოფებიან. შეგახსენებთ, რომ რეგიონში 6 საკარანტინო ზონაა გახსნილი. აქედან 1 ახალციხეში, 5 კი ბაკურიანის სასტუმროებშია მოწყობილი. ორკვირიან იზოლაციაში ათავსებენ საქართველოს ყველა მოქალაქეს, რომელმაც სახელმწიფო საზღვარი გადმოლახა. ასევე კარანტინში გადაყავთ კორონავირუსით ინფიცირებულ პაციენტებთან კონტაქტში მყოფი პირები. Covid19-ის წინააღმდეგ გატარებული ღონისძიებების შესახებ საქართველოს მთავრობის ანგარიშის მიხედვით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოვლინდა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის 8727 ფაქტი, რისთვისაც 8716 ფიზიკური და 21 იურიდიული პირი დაჯარიმდა. როგორც ანგარიშია აღნიშნული, პოლიცია საგანგებო რეჟიმის და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დროს დაწესებული შეზღუდვების აღსრულების პროცესში მთელი ქვეყნის მასშტაბით შინაგან საქმეთა სამინისტროს 10,000-ზე მეტი თანამშრომელი იყო ჩართული. საგანგებო მდგომარეობისას დადგენილი წესების დარღვევის შემთხვევაში განსაზღვრული ჯარიმების გადახდის ბოლოვა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზეა მითითებული. ახალციხელების თქმით, ჯარიმა უნდა ყოფილიყო, მაგრამ არა ამდენი. ადგილობრივები ამბობენ, რომ კრიზისის დროს მოქალაქეებს გაუჭირდებათ დაკისრებული ჯარიმის გადახდა, რის გამოც სახელმწიფოსგან გარკვეულ შეღავათებს ითხოვენ. ვინ გადაიხდის შვილებს 63,000 ლარს. სადაც იმდენი პატივი გვცა და სახში დაგვეჯინა და გადაგვარჩინა ამ კორონას, ახლა მაგასაც უნდა გადაარჩინოს. ისიც არ იყო სწორე, ცოლ-ქმარი რო ჯარიმდებოდა ერთი ოჯახის წევრები, არც ეგ არ იყო მართალი. თანხა უნდა ყოფილიყო დაბალი, რომ რეალური ყოფილიყო მისი გადახდის საშუალება. 3,000 ციხეში რო დამაჯინო, მაინც ვერ გადავიხდი. უნებლიეთ მოვიდა, მაშინ არ უნდა გადაიხადოს და თუ სპეციალურად აკეთებს, რომ თქვენი კანონებიო, მე არ ვემორჩილებდი არ მაინტერესებს, მაშინ შეიძლება რომ გადაიხადოს. მე ვფიქრობ, რომ ცოტა ძვირია 3,000. ხალხი არ არის იმაზე. არ არის, ნუ ახლა ის ხელფასები არ აქვს ისიც აქ, ცოტა ძვირია. თანხა ისეთ უნდა იყოს, რომ ყველამ შეძლოს გადახდა. ისეთ ხალხს უნდა გადაახდენოს, ვისაც არ უჭირს და ვინც აქვს შეიძლება რომ გადაიხადოს ამდენი და ვინც გაჭირვებულია და შეცდომა, ანუ თვითნებურად დაუშვა, ანუ იმას შეიძლება რაღაც შეღავათები გაუწიოს. მაგალითად ნახევრად დააფინანსოს ან რაღაცა და ნახევრად თვითონ გადაიხადოს. ევროპაში არა ვართ, რომ იმდენი თანხა კონდეს და გადავიხადოთ.
ამ წვალებაში მუშაობს და 3000 ჯარიმა არ მგონია. კანონია თუ ვირუსი არსებობს, ესე იგი უნდა ყველაფერი კანონში, მაგრამ ეგრე 3000 ხალხი აცოდო. გააჩნია ვინ არის დაჯარიმებული რისთვის. ყველა ერთ ტაფაში არ უნდა შეიცვას, არ შეიძლება ასე. თუ გადიოდნენ აფთიაქში წამლის საღებლად, თუ გადიოდნენ ახლობელი ავადმყოფი ნათესავის მოსანახულებლად, თუ გადიოდნენ საპატიო მიზეზი, რასაც ქვია, იმას ეპატიება. მაგრამ თუ გადის იმისთვის, რომ ილოთოს, ნარკოტიკი მიიღოს, რომ რამე კრიმინალი ჩაიდინოს და სხვა მოქალაქე დააზიანოს, აი ამ შემთხვევაში მას უნდა დაეკისროს ჯარიმა. კრიზისული მდგომარეობაც არის და არ არიან შეძლებული ოჯახები და 100 და 200 ლარი მე ვფიქრობ საკმარისი იყო და აწყურის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის რეაბილიტაცია განახლდა. კორონავირუსის პანდემიის გამო არქიტექტორებსა და რესტავრატორებს სამუშაოების შეჩერება დაახლოებით 2 კვირით მოუწიათ. ამ ეტაპზე გუმბათქვეშა თაღების მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. რესტავრატორები იმედოვნებენ, რომ წელსვე დაიწყება გუმბათის მშენებლობა. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე კომპანია ივერთმშენი მუშაობს. ტაძრის აღდგენითი სამუშაოები 2016 წელს დაიწყო და 2020 წლამდე გაგრძელდება. აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია საქართველოში პირველი საკათედრო ტაძარია. იგი მოქმედი მე-16 საუკუნის ბოლომდე იყო. ისტორიული მონაცემებით თურქების შემოსევების დროს წირვა ლოცვა შეწყდა, რის შედეგად იგი გაიძარცვა. კედლები, რომლებმაც ჩვენს ეპოქამდე მიაღწია მე-11 საუკუნეებს განეკუთვნება, თუმცა აღმოჩენილია უძველესი ეკლესიის ნაშთებიც. მთლიანად ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის სიგრძე 57 მეტრს შეადგენს, ხოლო სიგანე 24 მეტრია. გადმოცემის მიხედვით პირველ საუკუნეში ანდრია პირველწოდებულმა აწყურში პირველი კათედრა ჩამოაყალიბა და ღვთისმშობლის ხელთუქმნელი ხატი დააბრძანა. რაღაც პერიოდი შეჩერდა თავიდან რომ დაიწყო ის და მე ალბათ და იყო რაღაცა ის დროის განმავლობაში ისე აღდგა და გაგრძელდა სამუშაო. ისე იმათ ვეღარ გავაგრძელებთ მაგ პერიოდში, მაგრამ მაინც ავეწყოთ უკვე და ჩვეულებრივად გრძელდება სამუშაო პროცესები. როგორც იყო ძველი იერსახე დაუბრუნდება. რესტავრატორები ახალციხის რაიონიდან. ხო და დანარჩენი მუშახელი და რაც სჭირდებათ აქ, აქაური ადგილობრივებია დასაქმებული. შიდა ტურიზმის სტიმულირებისთვის სამცხე-ჯავახეთში რეგიონის ხელისუფლებამ ვიზიტორებისთვის რამდენიმე შეღავათი დააწესა. მესხეთში ჩასულ ვიზიტორს რამდენიმე კომპლექსსა და მუზეუმ ნაკრძალში უფასოდ შესვლა შეეძლება. ნაწილში კი ბილეთის ფასი განახევრდა. შეღავათები პირველ ეტაპზე ტურისტული სეზონის განმავლობაში გაგრძელდება. რას ნახავთ სამცხე-ჯავახეთში უფასოდ, ნახეთ სიუჟეტში. ახალციხის ციხე ტურისტების მისაღებად ემზადება. სამთვიანი პაუზის შემდეგ კომპლექსი მუშაობას 15 ივნისიდან განაახლებს და ვიზიტორებს უფასოდ უმასპინძლებს. დირექტორი მიიჩნევს, რომ მოსაკრებლის გაუქმება შიდა ტურიზმის სტიმულირებას გამოიწვევს. დავით ტაბატაძე ამბობს, რომ ახალციხის ციხე ყოველ დღე დილის 9 საათიდან საღამოს 7 საათამდე იმუშავებს. უფასოდ როცა ვამბობ ჩვენ ტურისტების შემოსვლას ციხეზე, ეს ნიშნავს, რომ ბილეთის აფასოს არ გადაიხდიან, თორემ სამაგიეროდ დარწმუნებულად ყველა ჯგუფი რომელიც შემოვიდა, კიდევ ის მომსახურებთ ისარგებლებენ და ეს კიდე შემოსავალს მოგვიტანს. ვფიქრობთ, რომ სუბსიდიას გამოგვიყოფს ალბათ მერია და დაგვეხმარება, იმიტომ რომ ფაქტობრივად თითქმის 4 თვე გაჩერებული ვიყავით და გამომდინარე აქედან აუცილებლად წარმოადგენს უკვე დახმარება. 15 ივნისს ოფიციალურად გაიხსნება ბორჯომის ცენტრალური პარკიც. აქ შესვლა წლის ბოლომდე ვიზიტორებისთვის უფასოა. კურორტის რეკრეაციული ზონა რეგიონში ერთ-ერთი ობიექტია, რომელიც მუშაობას პანდემიის და საგანგებო მდგომარეობის დროსაც აგრძელებდა. ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის გადაწყვეტილებით თვითდასაქმებულები, რომლებიც პარკში მუშაობდნენ, ნაწილი საიჯარო გადასახადის 20, ნაწილი კი 40%-ისგან გათავისუფლდებიან. დამსვენებელს, ვინც ბორჯომს ესტუმრება, დახვდება განსხვავებული და განახლებული ინფრასტრუქტურის მხრივ, როგორც ქალაქი, ასევე ისტორიული პარკი, აქტიურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტები ცენტრალურ ისტორიულ პარკში. მინდა აღვნიშნო, რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტის ინიციატივით გადასახადი გაუქმებულია წლის ბოლომდე ყველა დამსვენებელისთვის. 15 ივნისიდან კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დაქვემდებარებაში არსებული მუზეუმ ნაკრძალებიდან მუშაობას მხოლოდ 2 ვარძია და უფლისციხე შეცვლილი ფასებით განაახლებს. სააგენტოში განმარტავენ, რომ ისტორიული კომპლექსის დათვალიერების ფასი განახევრდა და 15 ლარის ნაცვლად ვიზიტორი 7 ლარ ნახევარს გადაიხდის.
ეკონომისტები ხელისუფლების იდეას, რომ შემცირდეს ან გაუქმდეს ტურისტულ ადგილებში ვიზიტის ფასი, არ იწონებენ. თვითმმართველობის ექსპერტი ირაკლი მელაშვილი ამბობს, რომ ეს ბიუჯეტის დამატებითი წნეხია და ეკონომიკურ სარგებლობას არ მოიტანს. რამბათი მაგალითად რამდენადაც ვიცი, იმედი ასეთია ის მდგომარეობა მუნიციპალიტეტის ბალანსია. ამო გამოდის, რომ ტერიტორიის თანხა მუნიციპალიტეტმა უნდა დაფაოს. მას არ ქონდა ეს ფული ბიუჯეტში გათვალისწინებული, მას შემოსავალი უნდა მიიღო რამდენადაც მახსოვს. შახსანთურთან დაახლოებით 1 მილიონი იყო ეს შემოსავალი, ხომ? რომელიც თავად რამათის მოწყობას ხმარდებოდა. თუ ეს გადასახადიდან სრულად თავისუფლება მოხდება ტურისტული მოსაკრებლიდან, მაშინ მუნიციპალიტეტს უნდა გადაიხადოს. ახალციხის ციხეს მეორე წელია ადგილობრივმა ხელისუფლებამ ბიუჯეტიდან დაფინანსება მოუხსნა. კომპლექსი კომუნალურ ხარჯებსა და ასამდე თანამშრომლის ხელფასს საკუთარი შემოსავლებით ფარავდა. ამის გათვალისწინებით ეკონომისტები ვარაუდობენ, რომ ახალციხის ბიუჯეტს სოლიდური თანხის გამოყოფა მოუწევს, რომელიც გათვალისწინებული არ ჰქონდა. საქართველოში ყველაზე მეტი ვიზიტორი ვარძიისა და უფლისციხის მუზეუმ ნაკრძალებს ყავთ. აცხადებს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორი. ნიკოლო ზანთიძე იმედოვნებს, რომ სააგენტოს დაქვემდებარებაში შემავალი კულტურული ძეგლების მონახულების ფასის შემცირება შიდა ტურიზმს კიდევ უფრო წაახალისებს. ცვლილებების შესახებ სააგენტოს დირექტორმა დღეს ვარძიაში ისაუბრა. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მთავრობის და კულტურის და განათლების სამინისტროს შემუშავებული რეკომენდაციების საფუძველზე მზადდება სააგენტოს მუზეუმები და მუზეუმ-ნაკრძალები იმისთვის, რომ ჯანდაცვის რეკომენდაციების ყველა ზედმიწევნით გათვალისწინებით მოხდეს მუზეუმების გახსნა. ოღონდ პირველ რიგში იმისთვის, რომ ჩვენ მოვემზადოთ, ამას ცოტა დრო სჭირდება. ეს არის არა მარტო კონკრეტული ნივთების შეძენა და შესაბამისი აღჭურვილობის, არამედ ჩვენი თანამშრომლების გადამზადებას თუ როგორ უნდა იქცეოდნენ აი ამ პროცესში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან აქტიურად ჩავებით იმ კამპანიაში, რომელსაც ქვია ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის მადის გაგუძება საქართველოს ძეგლების მონახულების თვალსაზრისით. ამიტომ ჩვენი საბილეთო პოლიტიკას გადავხედეთ და დროებით ბილეთები განახევდა ჩვენს მუზეუმებში და მუზეუმ-ნაკრძალებში, რაც ვფიქრობ ხელს შეუწყობს იმას, რომ ჩვენს მოქალაქეებს ადვილად ჰქონდეთ შესაძლებლობა მოინახულონ ეს უნიკალური ადგილი. ყველა გეგმა, რაც ხორციელდება მუზეუმებში და მუზეუმ-ნაკრძალებში, მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეზეა გათვლილი, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის ხელმისაწვდომი იყოს, მეორე სტიმულირება მოხდეს მუზეუმებისთვის, რომ მუზეუმები ძალიან დიდი ხნის განმავლობაში უკვე თითქმის 3 თვეა, უმოქმედოთ და ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთ გლობალურ პროცესში მოგვიწია ჩვენს ყოფნა. ამიტომ მუზეუმებსაც გარკვეული სტიმულირება სჭირდება არა მარტო მოქალაქეებს, არამედ მუზეუმის იმ თანამშრომლებს, რომლებიც მთელი ცხოვრების განმავლობაში ძალიან აუბედით პერიოდშიც კი თავისი ცოცხლის ზოგჯერ ცოცხლის რისკის ფასადაც იცავდნენ მუზეუმებს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყველა ნაბიჯი, რასაც ვაკეთებთ, ეს იქნება ბილეთების პოლიტიკა, ინფრასტრუქტურული სამუშაოები, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არის გამიზნული იმისთვის, რომ მოქალაქეებს, ჩვენს საზოგადოების წევრებს მივცეთ საშუალება ადვილად მიღწევადი იყოს ჩვენი მუზეუმები და მუზეუმ-ნაკრძალის და მუზეუმების თანამშრომლებსაც გარკვეული ამოსუნთქვის საშუალება მივცეთ. ჩვენ ამ ორ ძირითად მუზეუმში მე შემიძლია ვთქვა ამაყად, რომ ვარძია და უფლისციხე ჩვენი წამყვანი მუზეუმები და არა მარტო ჩვენი მთელი საქართველოს მასშტაბით არიან ყველაზე ვიზიტორებით დატვირთული. შესაბამისად, აქ იყო 15 ლარი და განახევდა 7 ლარამდე ჩამოვიდა მისი ბილეთი. იმ პერიოდამდე, სანამ რეალობაში არ გავიხსნებით და მთლიანობაში პანდემიური პროცესი არ დასრულდება მსოფლიოში, დანარჩენ მუზეუმებში იყო 10 ლარიანი და გახდა 5 ლარიანი. სადაც 5 ლარიანი იყო, იმის განახევრება უკვე მუზეუმისთვის არაპრესტიჟულიც იქნებოდა. ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა, ბავშვებისთვის გვაქვს ისევის ტარიფები, რაც იყო 1 ლარიანი, ეს სიმბოლურია, როგორც სხვადასხვა შეზღუდული შეძლებლობის ადამიანებისთვის გვაქვს უფასო, ვეტერანებისთვის, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული
როგორც რაბათში, იმიტომ რომ რაბათით საკმაოდ თქვა დაკუთული იყო ვიზიტორების თვალსაზრისით, რომ უფასო გახდა, რომ მიზიდულობის ზალა შეიქმნას. უბრალოდ ჩვენ მუზეუმებში უფასოს ნამდვილად ვერ შევთავაზებთ, რომ მთელი რიგი პროცესებია დამოკიდებული ამ ბილეთის ფასზე. უბრალოდ ჩვენ დავაბალანსებთ, რაც შეგვიძლია იმისთვის, რომ მუზეუმებს თავისი პროცესები არ მოაკლდეს, რაც საჭიროებებია, ხოლო დანარჩენი, ესე ვთქვათ, იმ სიმბოლური გადასახადიდან 7 ლარი მე ვფიქრობ, რომ ვარძიისთვის და უფლისწულისთვის ნამდვილად არ არის ბევრი და ზოგადად სოფლიო პოლიტიკა, ასე ვთქვათ, მაინც დაბალი ფასები გვაქვს სოფლიო პოლიტიკასთან მიმართებაში, რაც მუზეუმებში ხდება, იქნება გარკვეული სტიმულირება იმ ადამიანების, როგორც უფასო რაბათი, ასევე დაუშვათ შემცირებული განახევრებული ფასი ვარძია. ერთნაირი ფასებია ხო უცხოელებისთვის და რა თქმა უნდა, ჩვენ არა გვაქვს დიფერენციაცია, იმიტომ რომ ეს ჩვენ მივაჩნია, რომ არის გარკვეული ადამიანების უფლებების შეზღუდვა, ამიტომ ყველასთვის არის ერთნაირი ფასები. შარშან წლის ბოლო სააგენტომ დაამთავრა საკუთარი შემოსავლები და საკუთარი შემოსავლები არის მხოლოდ მუზეუმებზე დაფუძნებული 3.700.000 ლარით. წელს ამ წუთში, ამ დღის მდგომარეობით შემოსავალი არის 0. შესაბამისად, ჩვენი მცდელობა, რომ იგივე იმ მუზეუმებს, როგორც არის უფლისციხე ვარძია, გარკვეული, იმიტომ რომ აქ ბევრი ინვესტიცია იხარჯება და საჭიროება ძალიან ბევრი არის, გვინდა რომ ზუსტად აი ამ მიზერული თანხით, მაგრამ რაღაცა კომპენსაცია დავიწყოთ. ამიტომ დღეს შემოსავალი გვაქვს 0 დღის მდგომარეობით, მაგრამ იმედი მაქვს, რომ აი როდესაც გავიხსნებით, გარკვეული წინსვლა დაერქვა. სამცხე-ჯავახეთში 3 მთავარი ტურისტული ადგილია: ახალციხის ციხე, ვარძია და ბორჯომის პარკი. სამივეში დაწესებული შეღავათების სუბსიდირებას სახელმწიფო მოახდენს, აცხადებს მხარის გუბერნატორი. ბესიკა მირანაშვილი იმედოვნებს, რომ 2020 წლის ტურისტული სეზონი სამცხე-ჯავახეთისთვის წარმატებული იქნება. მისივე განმარტებით, რეგიონში არსებული განთავსების 250-მდე ობიექტიდან 15-მა სასტუმრომ უკვე მოიპოვა მუშაობის განახლების ნებართვა. სამცხე-ჯავახეთში ტურისტული ობიექტები აბსოლუტურად მზად არის. ძირითადი ობიექტები ეს არის ბორჯომის პარკი, რაბათი, ვარძია, სადაც წინა წლებში საკმაოდ დიდი რაოდენობით ყავდა ტურისტი. აღსანიშნავია, რომ წელს ჩვენ გავხადეთ ეს ობიექტები უფასო, რაც ვფიქრობთ, რომ განაპირობებს ტურისტების რაოდენობის ზრდას. საუბარი გვაქვს ალბათ ძირითადად შიდა ტურიზმზე. რაც შეეხება სასტუმროებს, სწრაფი ტემპით ხდება სასტუმროების მიერ გავლა. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტორების სამსახურის მიერ ხდება მათი შემოწმება და დაახლოებით ამ ეტაპზე 15-მა სასტუმრომ გაიარა უკვე შემოწმება და მათ აქვთ მზაობა, რომ უმასპინძლონ დამსვენებელს. ადგილობრივი ხელისუფლებას ემზადება ტურიზმის სექტორის გახსნისთვის, ასევე ჩვენ აქტიურად ვაწარმოებთ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, სწორედ ტურიზმზეც არის ეს ორიენტირებული და ვფიქრობთ, რომ 2020 წელი ადგილობრივი შიდა ტურიზმისთვის საკმაოდ წარმატებული იქნება სამცხე-ჯავახეთში. ბორჯომის პარკში წელს ტურისტებისთვის აბსოლუტურად უფასო იქნება შესვლა და ბორჯომის პარკის მონახულობა, ასევე რაბათის ციხის, რაც შეეხება ვარძიაში გადასახადი განახევრდება წელს, რაც თავისთავად ვფიქრობ, რომ განაპირობებს ადგილობრივი ტურიზმის და ტურისტის ზრდას ჩვენს რეგიონში. რეგიონში ყველა სასტუმრო რეგისტრირდება ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამის ვებსაიტზე. ამის შემდეგ ხდება მათი შემოწმება შრომის ინსპექტორების სამსახურის და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის თანამშრომლების მიერ. ამ დროისათვის დაახლოებით 15 სასტუმროს აქვს შემოწმება. ბევრი მათგანი უკვე გამოხატავს მზაობას, ზოგი მათგანი იმ საჭირო საშუალებებს, რომელიც გათვალისწინებულია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ, ამ ეტაპზე მათ შეძენას აწარმოებს. შემდეგ მოითხოვან ესენი შემოწმებას და ვფიქრობ, რომ წელს მაქსიმალურად ყველა სასტუმრო იქნება მზად, რომ უმასპინძლოს ტურისტს. თავარია, რომ ჩვენ ტურისტების რაოდენობა გქონდეს და გვყავდეს. ძირითადად ვფიქრობ, ჩვენ ქართულ დამსვენებლებს შიდა ტურიზმის განვითარებას და შიდა ტურიზმზე ვაკეთებთ წელს აქცენტებს. სწორედ ამიტომ ჩვენ გავხადეთ ბორჯომის პარკი, რაბათის ციხე უფასო, ხოლო გავანახევროთ გადასახადი ვარძიის კომპლექსში. ვფიქრობთ, რომ ქართული დამსვენებელი სამცხე-ჯავახეთს წელს საკმაოდ ეწევა. ეს არის სწორედ აღნიშნეთ სტიმული სასტუმრო ბიზნესისთვის, ტურისტული ბიზნესისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის, ვინც ამ სფეროთია დაკავებული. რაც შეეხება ეკონომიკურ გათვლას პირიქით, რა თქმა უნდა, სუბსიდიაზე
ხდება სუბსიდირება ხდება ყველა ამ ობიექტის თვითონ ადგილობრივი ხელისუფლება დააფინანსებს მათ სახელფასო ხარჯებსაც და ყველანაირ ხარჯებსაც ადგილობრივი ბიუჯეტები დააფინანსებენ. ამის შესაბამისად წელს შემოსავალი არ ექნებათ ამ ობიექტებს, მაგრამ იმ ადამიანებს, ვინც ამ სექტორში მოღვაწეობს, ექნებათ საშუალება, რომ ბიზნესი განავითარონ. ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ახლა ქართულ დამსვენებელზე და შიდა ტურიზმზე. რეალურად მზად ვართ ჩვენ, რა თქმა უნდა, უცხოელ დამსვენებელზეც რეგიონი, როგორც მოგეხსენებათ, ამ დრომდე ნარჩუნდება მწვანე ზონად, ჩვენ არ გვიფიქსირდება COVID ინფიცირების შემთხვევები, რა თქმა უნდა, მიმზიდველი იქნება უცხოელი დამსვენებელისთვის და ქართველი დამსვენებელისთვის სამცხე-ჯავახეთი. მაგრამ ყველაფერი დამოკიდებულია ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე. დაგამოშვების დასასრულს ეთერს ვუთმობთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებულ ახალ ამბებს, საიდანაც შეიტყობთ თუ რა მოხდა COVID-19-ის გამო თბილისსა და უცხოეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში. დახურულ საჯარო სივრცეში პირბადის გარეშე გადაადგილებისას ფიზიკური პირი 20 ლარით დაჯარიმდება. პარლამენტმა პირბადის ტარების წესის შესახებ კანონპროექტი მესამე მოსმენით 76 ხმით დაამტკიცა. კანონის მიხედვით იურიდიული პირი, ვინც თავის სივრცეში დაუშვებს მოქალაქის შესვლას, რომელსაც პირბადი არ უკეთია, 500 ლარით დაჯარიმდება. პირბადის ტარება სავალდებულოა საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილების დროსაც. კანონპროექტის ინიციატორის ანდრე ოხანაშვილის თქმით, კანონი იქამდე იმოქმედებს, ვიდრე ქვეყანა ეპიდემიის პირობებში იქნება. ეკონომიკის სამინისტრო და ჩვენი გუნდი მთავრობა მუშაობს ინტენსიურად იმასთან მიმართებაში, რომ მოხდეს გარკვეული რაოდენობის პირბადეების მიწოდება სოციალურად დაუცველი ჯგუფებისთვის, რომ მათთვის მძიმე ტვირთი არ იყოს პირბადის შეძენა, თუმცა ძალიან კარგად გვესმის ისიც, რომ ეკონომიკურად იმ შესაძლებლობის ფარგლებში რა უნარებიც აქვს და რესურსი სახელმწიფოს ეს არ იქნება რაღაცა დიდი ოდენობა, თუმცა ჩვენი რესურსის ფარგლებში, რა თქმა უნდა, სახელმწიფო მთავრობა მიაწვდის სოციალურად დაუცველ ჯგუფებს პირბადეებს. კანონში ჯერ კიდევ არის ხარვეზები, აღნიშნა დეპუტატმა ეკა ბესელიამ. პრობლემა რჩება ის, რომ გამონაკლისები, რომელზედაც აუცილებლად უნდა ყოფილიყო საუბარი, ეს არ უნდა იყოს ეპირი განცხადება და ამაზე ეპირად არ უნდა საუბრობდეთ, ეს კანონში უნდა ეწეროს. ვიზი არ ვრცელდება, საერთოდ არ წერია. იკითხება ნორმა ისე, რომ ის აბსოლუტურად ყველაზე ვრცელდება, ჯერ წესი არ არის განსაზღვრული და მისი შედის კანონის ძალაში. ბავშვთა გასართობი ცენტრების წარმომადგენლები მთავრობას მეიჯარეებთან და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან შუამდგომლობის თხოვნით მიმართავენ. ერთ-ერთი გასართობი ცენტრის მენეჯერი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ გასართობი ცენტრების გახსნასთან და ფუნქციონირებასთან დაკავშირებით კითხვებზე პასუხი ჯერ კიდევ არ მიუღიათ. მისი თქმით, ამ ბიზნესში ძირითადად სტუდენტები არიან დასაქმებული. იმ შემთხვევაში, თუ გარეღონისძიებების ჩატარებას ვერ შეძლებენ, შესაძლოა დაიხურონ და 100-მდე ადამიანი უმუშევარი დარჩეს. თუ ვერ მოხერხდება ეს გადაწყვეტილება, მოხერხდება მეიჯარეებთან შუამდგომლობა და ამ ყველაფრის შეჩერება, მეება მაინც დაგვთ რომ გარეღონისძიებების ჩატარების, რითიც შეუძლებს რომ ამდენი საშენები და ამდენი ნაცვალები ეს ობიექტები შევინარჩუნოთ იქამდე სანამ ესეთი მძიმე ფონი არის ჩვენ ქვეყანაში. ყოველთვის დაჩაგრებულობთ, იმიტომ რომ არც არაფრის პრობლემა როდესაც შეგვეძლება მუშაობა, არც იმასოებიან ალტერნატიულად რა შეიძლება გამოვიყენოთ, არც არანაირი კომენტარი გადაუხდებია. არც გეგმაში არ არის გაწერილი, როდის შეიძლება მოხდეს ჩვენი ობიექტების გახსნა. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ანდრე ოხანაშვილის თქმით, სოციალურ ღონისძიებებზე, როგორიცაა ქორწილი, ქელეხის, ნათლობის, იუბილისა და სხვა თავშეყრაზე 10-ზე მეტი ადამიანის ყოფნის შემთხვევაში ყველა მათგანი 2000 ლარით დაჯარიმდება. მისი თქმით, შეზღუდვა ძალაში 15 ივლისამდე დარჩება. გიდებისა და ტუროპერატორებისთვის მუშაობის განახლებისათვის საჭირო საბოლოო გაიდლაინი შემუშავებული კვლავაც არ არის, თუმცა ამ დროისთვის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული რეკომენდაციებით გიდებსთან უნდა ჰქონდეთ ინდივიდუალური თერმომეტრი და ყოველდღე ტურის დასაწყისში ტურისტებს სიცხე გაუზომონ. მათვე უნდა აკონტროლონ დისტანციაც. ავტომობილში კი 2 საათში ერთხელ სადეზინფექციო ხსნარით უნდა დამუშავდეს ხშირად შეხებადი ზედაპირები. შემოთავაზებული გაიდლაინით შეზღუდულია ტრანსპორტში მგზავრთა რაოდენობაც, მაგალითად 42 ადგილიან ავტობუსში ახლა მხოლოდ 22 ტურისტის განთავსება იქნება შესაძლებელი. ყველა სახის სატრანსპორტო საშუალებაში ჩვეულებრივთან შედარებით ადამიანთა დასაშვები რაოდენობა განახევრებულია. გიდების საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელის ალექსანდრე გიორგაძის თქმით, რეგულაციის პირობებში გაძვირებული ხარჯების გამო მომსახურების განახლებას გიდების 20% შეძლებს. მინივენის
მხოლოდ 70% ვაგირწოდებულ მარშრუტკაშიც ასევე ნაკლები და ავტობუსს 50% დატვირთვა, თავისთავად ზრდის ჩვენს მომსახურებას 70%, 80%-ით როგორც მინიმუმ. ასევე გიც ტურკომპანიას უწევს თერმოსკრინინგის აპარატურის შეძენა, რაც ასევე ხარჯებთან არის დაკავშირებული. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და განსაკუთრებით ერთი რეგულაცია, რომელიც ძალიან მავნებლურია, ეს არის გულისხმობს, რომ ძღოლის შემოსაზღვრას გაურკვეველი თხელი გამჭვირვალე ფენით, რომელიც უბრალოდ სახიფათოა ჯანმრთელობისთვის და ამაზე ჩვენ გქონდა საუბარი და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამას ამოიღებენ. გარდა ამისა, შიდა ტრანსპორტზე არავითარი შეზღუდვა არ მოქმედებს, აქედან გამომდინარე, ტურისტული ტრანსპორტი აღმოჩნდა დისკრიმინაციულ მდგომარეობაში. სერტიფიცირებული გიდების ასოციაციის თავმჯდომარე გიორგი დარციმელია გვეუბნება, რომ აუცილებელია საბოლოო და კაფეო რეკომენდაციები დროულად გაიწეროს იმისთვის, რომ გიდები საერთაშორისო ტურიზმის გახსნამდე, ანუ 1 ივლისამდე დარჩენილ მოკლე დროში მოთხოვნებს მოერგონ. რეგულაციების და მათ შორის წესების ცოდნა აუცილებელი არის გაცილებით ადრე, რომ მოხდეს არა მხოლოდ ამ წესების გაცნობა, არამედ მომზადება შესაბამისად ადგილზეც და ჯგუფების ორგანიზებისთვისაც ამას აქვს გარემოწყვეტი მნიშვნელობა. დიდი ალბათობით ჩვენ უკვე ეს გამოვტოვებთ და უნდა ვიმზადოთ შემდეგი პერიოდისათვის, უფრო მოგვიანო პერიოდისათვის, რაც უფრო გადაიწევს ამ წესების დაკონკრეტება, დაზუსტება და შესაბამისი მომზადება უფრო გადაიწევს ტურისტების ჩამოსვლას საქართველოში. 10 წელზე მეტია უცხოელ ტურისტებს საქართველოს მრავალფეროვნებას და ისტორიას აცნობს გიდი ზურა ბაუჟაძე. ამბობს, რომ ინტერესი პანდემიის პირობებშიც კი ჩვენი ქვეყნის მიმართ მაღალია, თუმცა დაწესებული რეგულაციების პირობებში საქმიანობის განხორციელება თითქმის შეუძლებელია. სფეროს განსაკუთრებით აზარალებს ის, რომ სავალდებულო წესების საბოლოო სახე ამ დრომდე დამტკიცებული არ არის. მე ვთავაზობ ქალბატონ თურნავას, ისედაც მაინც ვერაფერს თავს ვერ ამბავს, წამოვიდეს თვითონ, გაუზომოს ზომა, აკონტროლოს დისტანციები და ყველა რეგულაციები დაიცვას თვითონ. და მე ვნახავ თვითონ როგორ შეარწყულებ თან დისტანცირებას, თან ვიღაცაზე ტემპერატურის ზომვას, თან ჯგუფის ხელმძღვანელობას, ორგანიზებას და ასე თუ ისე სხვა საკითხები. ეს არის აბსურდი, ეს არის სისულელე და ერთ-ერთი შეუცვლით და დამუშავდებაო. ეხლა იწყება სეზონი და მაგენი რომ შეწყვიან ოქტომბრის ბოლოს ისარგებლონ თვითონ ამ რეგულაციები. იმის გასარკვევად თუ რა თანხაა გამოყოფილი სფეროს სტიმულირებისთვის და რა ეტაპზეა გაიდლაინის შემუშავების პროცესი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას მივმართეთ, თუმცა უწყებისაგან პასუხები ამ დრომდე ვერ მივიღეთ. ჩაკეტილი საზღვრებისა თუ შეჩერებული საჰაერო მიმოსვლის პირობებში საერთაშორისო ტურიზმი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდა. ამ მიზეზით არაერთმა ქვეყანამ ვიზიტორებთან ურთიერთობის განსხვავებული გზა იპოვა. კომპანიები მოგზაურობის მსურველებს ონლაინ ტურებს სთავაზობენ. ტურების გამოყენებით მომხმარებელს ჩინეთის კედლის მაჩუ-პიქჩუს თუ 2500-მდე სხვადასხვა მუზეუმის სტუმრობა შეუძლიათ. ტურების ონლაინ შეთავაზებაზე იდეები არსებობს საქართველოშიც. ზურა ბაუჟაძის თქმით, მსგავსი პრაქტიკის დანერგვაზე მსჯელობად თანამოაზრეებს შორის ყოფილა, თუმცა ონლაინ პლატფორმის შექმნა, აუდიო და ვიდეო კონტენტის ინტეგრირება დიდ თანხებთან არის დაკავშირებული, რაც პანდემიის პირობებში კიდევ უფრო რთულია. ბოლო 2 დღეში დადასტურებული შემთხვევებიდან 5 პაციენტის ინფიცირების წყარო ვერ დგინდება. ამის შესახებ ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორმა მარინა ეზურბაიამ განაცხადა. შენ იყო ასეთი 4 შემთხვევა და ერთი დაგვემატა. ასეთი მარტივი არ არის, როდესაც წყარო უცნობია, მიდის ჩაღრმავებული კვლევები, რას ნიშნავს? ყველა მათი კონტაქტების მოძიება, კონტაქტების გამოკვლევა, ამ კონტაქტში თუ იქნება დადასტურებული შემთხვევა და მათი კიდევ კონტაქტი, ანუ საკმაოდ ესეთი შრომატევადი და ცოტა ხანგრძლივი პროცესია. ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 15 ახალი შემთხვევა დადასტურდა. ახალი შემთხვევებიდან 3 სამედიცინო პერსონალია, 3 საკარანტინე ზონიდან, 2 უკვე დადასტურებული შემთხვევასთან კონტაქტში მყოფი პირია, ხოლო 1-ის შემთხვევა თბილისში დადასტურდა და მისი ინფიცირების წყარო უცნობია. საღამოს დადასტურებულ 6 ახალ შემთხვევაზე კი დადებითი პასუხი რესპუბლიკური კლინიკიდან გაგზავნილი პაციენტების ტესტებზე მიიღეს. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ გუშინ განაცხადა, რომ 4 დაუდგენელი ახალი შემთხვევა ფაქტობრივად არის 4 ახალი კლასტერი. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში 12 ივნის კორონავირუსის 853 შემთხვევაა დადასტურებული, მათ შორის გამოჯანმრთელებულია 697, გარდაცვლილი კი 13.
კორონავირუსით ინფიცირებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თანამშრომლის დაინფიცირების წყარო დადგენილი არ არის. მისი სამსახურებრივი კონტაქტები ცნობილია და მათ PCR ტესტები უტარდებათ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კანცლერის ლაშა საღინაძის ინფორმაციით კორონავირუსით ინფიცირებულ თანამშრომელთან 2 პირდაპირი და 10 ირიბი კონტაქტის შემთხვევაა გამოვლენილი და ისინი თვითიზოლაციაში იმყოფებიან. სომხეთში საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი 13 ივლისამდე გახანგრძლივდა. შესაბამის გადაწყვეტილება სომხეთის მთავრობამ დღეს გამართულ სხდომაზე მიიღო. საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი ქვეყანაში უკვე მესამედ გახანგრძლივდა. ოფიციალური მონაცემებით სომხეთში ბოლო დღეღამის განმავლობაში კორონავირუსით 13 ადამიანი გარდაიცვალა. გამოვლინდა ინფიცირების 612 ახალი შემთხვევა. ვულდომეტრის მონაცემების მიხედვით ქვეყანაში რეგისტრირებულია COVID-19-ის 15291 შემთხვევა, საიდანაც 5629 გამოჯამრთელებულია. 258 კი გარდაცვლილი. თურქული ავიაკომპანია Turkish Airlines-ი ავიაციის სააგენტოსგან საერთაშორისო რეგულარული ფრენების განახლების დადასტურებას ელოდება, რათა ორთვიანი შესვენების შემდეგ განაახლოს რეისები ცალკეულ ქვეყნებში. ოფიციალური მონაცემებით თურქეთში კორონავირუსის 174023 შემთხვევაა დადასტურებული, აქედან 157860 გამოჯამრთელებულია, 4763 კი გარდაცვლილი. აზერბაიჯანი კორონავირუსთან დაკავშირებული შეზღუდვების შემსუბუქებას იწყებს, ინფორმაციას ტრენდი ავრცელებს. გამოცემის მიხედვით შესაბამისი განკარგულებას ხელი უკვე მოაწერა პრემიერ-მინისტრმა ალი ასადოვმა. ასეთი იყო 12 ივლისის სპეციალური საინფორმაციო გამოშვება ექო. ახალი ამბები COVID-19-ის შესახებ თქვენ ყოველდღიურ რეჟიმში მოგაწვით ინფორმაციას თუ რა ხდება სამცხე-ჯავახეთში. შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად მეცხრე არხი მივა ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობდა, მე ჯანმრთელობას გისურვებ და ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე ტალღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც პროექტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის.